მანქანა მაჩუქეს. რეალურად ეხა რასაც მოგიყვებით, მე თვითონაც არ მჯერა, მაგრამ სრული სიმართლეა. გუშინ Solar Auto-ში, კომპანიაში, რომელიც ჩემი მეგობარია და უკვე რამდენიმე თვეა მათ ერთად ვმუშაობ და ერთი სიტყვით მარკეტინგის მხარეში ვეხმარები, იყო წლის შეჯამების დღე, რაც მოიცავდა იმას, რომ რაღაც უნდა შევკრებილიყავით, შეგვეჯამებინა წელი, გაგვევლო მომავალი გეგმები რა არის, 2026 წლის გამოწვევები და Secret Santa გვეთამაშა. მეც მივედი. დღეს არის წლის შემაჯამებელი დღე Solar Auto-ში. იქნება Secret Santa-ები. არა, მადლობა, დღეს ბევრი საქმეა, თორე სიამოვნებით. არა, არა, ეს ჩავცალე თუ რამე ავიღებ, მადლობა. დღეს იქნება შეჯამება წლის, რა იყო, როგორ იყო მომავალი წლის გეგმების გავლა და ერთმანეთს ვულოცავთ ახალ წელს. მიყვარს საქმე სულ. ოჯახური გარემოა. ხო და თან Secret Santa-ო, მეც გავამზადე საჩუქრები. საჩუქრები რა, საჩუქარი. გადავედით Secret Santa-ზე, მე რაღაცა ულამაზესი სათვალეები მაჩუქეს, მე რაღაცა ტყავის რაღაცა ვაჩუქე. მოკლედ, უცებ ჩვენი ერთ-ერთი თანამშრომელი მეუბნება, რომ მიკროფონი მიიმაგრეო, რაღაცა ჩავწეროთო გარეთო რა და ნუ ოკეი, ჩავწერო და გარეთ გამიტყუეს ერთი სიტყვით, გავედი და აი ეს რეალობა დამხვდა. 어렸을 때부터 나는 약골이라 맨날 맞고 다녔어. 맨날 얻어 터졌어. 아버지한테 맞고 형한테도 맞고 심지어는 여자애도 날 때렸어. 비 오는 날도 먼지 나게 맞았어. ხო არ ღადაობთ ბიჭო? აუ არა, გავლა მინდა უეჭველი თან. დატენილია? ბიჭო, რა მაგარ კაცაა. так, ეხა იმ BYD-ზე მიჩვეული რა უნდა ვიცოდე ამათზე. დაჯიქი აგიხსნა. ხო? დაჟე? დაჟე? აუ რა კაი კაცი ხარ ბიჭო. ხალხო, კაროჩე, ჩემია ეს მანქანა. დამახვედრე საჩუქრად ეხა ცოტა გვიან ჩაირთო კამერა, მაგრამ იმ BYD-დან გადმოვჯექი ამაზე და ეხა მიდის ახსნა. დავაი, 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 ამიხსენი, აბა რა როგორ. დრაივი და წავა. ეს ვინ არის? ეგ არის გადამრთველი. ხო. всё? всё. ბიჭო, რა მაგარ კაცაა, ხო არ ღადაობ. Please fasten seat belt. აუ რა კარგი როჟაა, მე შენც მიყვარხარ ძალიან, რო იცოდე. საყო, ჩაკლასნა ძალიან. ბიჭო, ეს მოდელი არ მეგონა მე ესეთი ხოდიანი, მაშინ ხო ვიჯექი. ვიღაც ჯიგარი რო იყო მოსული რა. და მაშინ გავგიჟდი, ისე გამისწორდა. მე ეს ცოტა სხვანაირი, ის ძველი იყო, ხო ეს რაღაც უფრო დერსკობები აქვს. და თან ეს ფულია რა, ოთხასიანია. ვახ, საღოლ, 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 დერსკი ახალი წელია, დერსკი ახალი წელია. მადლობა, ძალიან, ძალიან დიდი ხალხო, ისე გამისწორდა ეხა რომ так, მოდი ცოტა მივკატავდეთ. ბიჭო, რა კარგობაა, ხო? რა კარგობა არის. ნახე რა კვერცხებიანია, ხო პატარაა, მან როგორი კვერცხებიანია. ქალაქში ძალიან კომფორტულია. შენ სპორტი აქვს ხო ამასაც? კი. მე ნელა ყველაფერს. პონტი ის იგივე აქვს, ანუ იმ BYD-ში რაშიც ვიჯექი, ეხ მონიტორი ისეთივეა, ესეც ისეთივე არის. დაახლოებით ვიცი რა როგორ. მოგეწონა. ძალიან ბიჭო, ძალიან. ძალიან კლასნია. თან ეს ლურჯი რო არის, ეს ძალიან გამისწორდა. ძალიან, ძალიან კლასნია. ერთი სული მაქვს, ჩემ ძმას დავუძახო და ამაზე ვიდეო ჩაიწეროს. შეიძლება ეხლა ესე არ მეტყობა, იმიტომ რომ მეორე დღე არის, მაგრამ დამიჯერეთ, ძალიან ათართოლებული ვიყავი გუშინ, იმიტომ რომ საოცარი საჩუქარია რა. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ Solar Autos ამ ოჯახს, რომელმაც ესე მიმიღო ძალიან მეგობრულად და რაღაცა მათი წევრი გავხდი. დიდი დიდი მადლობა. ანუ წლის საოცარი დასასრულია და 2026 წლის საოცარი დასაწყისია. ეს არის BYD Seagull-ი, რომელიც არის ბოლო წლის, რაც კი შეიძლება ნავაროტებს რო ეძახიან, ყველანაირი ნავაროტები აქვს, სრულიად. ელექტროა, გადის 400 კილომეტრს ერთი დატონით, მოკლედ საოცარი მანქანა. მე მანამდეც ვიჯექი მსგავს მოდელზე, ერთი წლით უფრო ძველ მოდელზე, ძალიან მომწონდა და ზოგადად მთელი ეს თვეები, რადგან ჩემი ჰამერი უკვე გავყიდე, მოკვდა თავის დროს და გავყიდე, მოგონება იყოს, ძალიან მიყვარდა ის მანქანა, გადავჯექი ამ BYD-ზე და ვიყავი გაგიჟებული და ნუ ერთი სიტყვით რა, სხვადასხვა BYD-ებით მოძრაობდი. ეს ჯიგარიც ვიცოდი, მაგრამ თურმე აი ესეთი საჩუქარი მელოდებოდა. რა გითხრათ მეგობრებო? ძალიან სასიამოვნოა, როდესაც ესეთ საჩუქარს იღებ, ამხელა მასშტაბის საჩუქარს იღებ. კიდევ ერთხელ მადლობა ამ ოქროებს, დიდი მადლობა, რომ წელი ესე საკაიფოდ თარდება და 2026 ესე საკაიფოდ იწყება. თქვენ რა გითხრათ? ვისაც გაგეხარდათ, ჩემო ოქროებო, უღრმესი მადლობა, ვისაც გეწყინათ, მაპატიეთ. ხანდახან აი ესეთი რაღაცებიც ხდება ხოლმე ჩემ თავს. აი ესეთი სიკეთეებიც ხდება ხოლმე. მე გისურვებთ, რადგან ეს ამ წლის ბოლო ერთგვარი ვლოგია, მე მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა. რთული წელი იყო ძალიან ბევრი ასპექტით, სხვადასხვანაირი, ისეთი, ასეთი ბევრი პრობლემებით, მაგრამ მოდი ესე ვთქვათ, რომ ეს რაღაცა ბოლო რიცხვი, 31 რიცხვი, ერთგვარი შემაჯამებელი რეზუმირება დღე არის ხოლმე, რაც კი ცუდი არის, დავტოვოთ ამ წელში, თუ რამე კარგი იყო, გადმოვიყოლოთ 2026-ში და თქვენ მინდა გისურვოთ უკლებლივ თქვენ და თქვენ ყველა საყვარელ ადამიანს პირველ რიგში ჯანმრთელობას, მენტალურს, ფიზიკურს, მერე ძალიან ბევრი ფული, ძალიან ბევრი ფული, რომ ბევრი კარგი საქმე აკეთოთ, თქვენ თავზე დაიხარჯოთ, გამოიპრანჯოთ, კოხტები იყოთ, რა ვიცი, აი ჯანმრთელობა და ბევრი ფული. მე მჯერა რომ ისეთი მაგრები ხართ, ჩემები ისეთი ხოდიანები ხართ, რომ აი დანარჩენს ყველაფერს თქვენ თვითონ დაალაგებთ. მე გიორგი ვარდოსანიძე ვარ, ამ YouTube არხის დამფუძნებელ წამყვანი და სახე, თქვენი ერთგული მეგობარი. მადლობა რომ ამდენი ხანი ჩემთან ერთად ხართ, ამდენი წელი ჩავხურეთ ერთად და იმედი მაქვს კიდე გავიზრდებით, უფრო დიდ საქმეებს გავაკეთებთ, კარგ საქმეებს გავაკეთებთ 2026-ში და რავი, მიყვარხართ რა, ტრადიციულად სულ ყველას გაკოცეთ კისერში. ეხა აქ წავიდეს Jingle bells, jingle bells, jingle bells, ავტოროზე არ დამბლოკოს, რაც კი იქნება უფასო მუსიკა, ყველაფერს დავადებ, იმიტომ რომ ფასიანს ვერ დავადებ, იმიტომ რომ ბადაბიდუ პაპაბირაბუ, ჰეი.